Trans on the like of dress over the delete camo edit at Willisi Dan, Trashamo with Batumshi, Erti Warji Shilber Moa started, combination with Afla with Tigu Erasos Lam Delepshi, that's our wits of the Gamas, Rushun Matrenerma, the Sakma of Marti Viaris, Kai Warji, Poshe Degen Warji, who brought us contacts where most of the Tradgan Nam Denihani Wings Auret, combination with Gawi Melet, who is Roletta, Haluka Tamashikok Spirit, Zalian, Martla Zalian Kargina Krebi, Ward Zalian. Ძლიერი ტრენერი გვყავს, ძალიან კარგად ვშრომობთ ვარჯიშებზე ბოლომდე ვიხარჯებით, თავს არ ვიზოგავთ და რაც შეეხება თამაშებს, ხუთი თამაში ჩავატარეთ, სამი წავაგეთ, ორი მოვიგეთ. ერთი თამაში უბრალოდ ცუდად წავაგეთ, ბოლო წამებზე ჩაგვიგდეს ბურთი. Და რაც შეეხება სლოვენიის ოსტომდელთან ნაკრებს, ჩვენი პირველი თამაში იყო, შედარებით არეულად ვითამაშეთ, რადგან არ ვიყავით ისე შეწყობილები. Შემდეგ რო გავედით აი ხა უკრაინის ამხანაგურ ტურნირზე, ორი თამაში დამაჯერებლად მოვიგეთ, უფრო მეტი შეიძლებოდა, მაგრამ ესე მოხდა და ბოლო ოპონენტი ნამდვილად ძლიერი იყო, ა დივიზიონის ნაკრები არის და ცნობილია რომ უკრაინა სულ ა დივიზიონში არის ოსლანდელებში. თავიდან ცუდად დაიწყეთ, საჯოვაც ისე ხლად რო თქვა სწორი არისო. Მაგრამ ერთ მომენტში გავასწარეთ კიდეც მე-4-ი ძალიან კარგად დაიწყეთ, მე-4-ში გვეჭირა უპირატესობა, მაგრამ ვერ გამოვიყენეთ უბრალოდ რაღაც და რაღაც ფაქტორების გამო. Მაგრამ უფრო და უფრო უკეთესად თამაშობ ყველა თამაშს, ძალიან შეწყობილები ვართ. ერთმანეთისთვის ბურთი არ გვენანება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ნაკრებში და მე ვთვლი რომ საკმაოდ დიდი წარმატების მიღწევა შეიძლება ამ ევროპის ჩემპიონატზე ამ ნაკრებში. ესეთი სეზონი არ იყო როგორიც მე წარმომედგინა, მაგრამ უკმაყოფილო ნამდვილად არ ვარ, მქონდა შანსები რომ მე ვარჯიშა ესპანეთის პირველი ლიგის გუნდთან ACB-სთან და ყოველ კვირას რამდენიმე ვარჯიშს მათთან ვატარებდი და ვცდილობდი რომ თავი გამომეჩინა ტრენერთან და გუნდთან, რადგან ჩემი განვითარებისთვის ისევ ძალიან კარგი არის ეს. თამაშობდი მეორე გუნდთან ერთად, ძალიან დიდი სათამაშო დრო არ მქონდა და კიდევ თამაშობდი ასაკობრივსაც ვემატებოდი, იქ რა თქმა უნდა დიდი ხანი მიწევდა თამაში და გავედით ესპანეთის ჩემპიონატზე, რაც ითვლება საუკეთესო ჩემპიონატ ესპანეთში, საუკეთესო ჩემპიონატი ესპანეთში და იქ სამივე თამაში სამწუხაროდ წავაგეთ რაღაც და რაღაც ფაქტორების გამო, შეგვეძლო იქ ნამდვილად გამარჯვება ერთის მინიმუმ. მე რაც შემეხება, მე უკეთესად ნამდვილად ეხა კმაყოფილი ჩემით არაზდროს არ ვარ და ჩემი აზრით ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოთამაშეში, რომ არ უნდა დაკმაყოფილდე და უფრო და უფრო მეტი მოითხოვო შენი თავისგან. შემეძლო უკეთესად თამაში ნამდვილად, მაგას კითხვის ნიშანი არ აქვს, მაგრამ შევეცდები რომ შემდეგ წელს სადაც არ უნდა ვიყო, რომ კლუბშიც არ უნდა ვიყო, თავი უკეთესად და უკეთესად წარმოვაჩინო, რადგან ჩემი განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ეროვნულ ნაკრებს, ეს იყო ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი გამოცდილება და რა თქმა უნდა თავიდან დასაწყისში ძალიან რთული იყო, რადგან სულ სხვა სისტემა არის, ეს არ არის ბავშვური კალათბურთი, რასაც აკვაკეთებდი მანამდე, ეს უკვე პროფესიონალური დონე არის, ყავდა ევროლიგის ტრენერი და უძალიან ყავდა რა ყავს უძლიერესი ტრენერი და მე რაშიც გამიადვილდა რომ ბიჭები მოთამაშეები მხარში მეტნენ, სულ როცა რამე შეცდომას უშვებდი, მათგან გრძნობდი მხარდაჭერას და ასევე ტრენერისგან, რომელიც ძალიან ძალიან კარგად მექცეოდა, ძალიან მეხმარებოდა მოედანზე და მოედნის გარეთაც. რაც შეეხება ეროვნულ ნაკრებს და თამაში, ჩემი აზრით ეხა არ მაქვს იმამზე პრეტენზია, რომ ანუ მეტი უნდა ვითამაშო, ან თავი უნდა გამოვიჩინო უკეთესად. ეხა უბრალოდ ის პერიოდი მაქვს ცხოვრებაში, რომ უნდა დაუჯერო ტრენერს, რაც არ უნდა მითხრას, უნდა შევასრულო ის, რასაც ტრენერი მეტყვის და რაც ნაკრებს ჭირდება, იმიტომ რომ ეროვნულ ნაკრებში თქვა ჩემი ქულები არავის არ ჭირდება, იქ უნდა თამაშობდე ძალიან კარგ დაცვას, ბურთს არ უნდა ვკარგავდე, რასაც მეუნება ტრენერი ერთი სიტყვით. და მე მაგაზე ვიქნები ყველაზე დიდად კონცენტრირებული, რომ ის პატარ-პატარა შეცდომები არ დაუშვა, რასაც მელაპარაკება ჩვენი ტრენერი.